შეცდომები არ მოსდის იმას, ვინც არაფერს აკეთებს. ვინც რაღაცას აკეთებს, აუცილებლად მოუვა შეცდომა. მაგრამ ჩვენს ყველამ ვიცით, რომ შეცდომებისადმი უნდა ვიყოთ შემწყნარებელი. და უნდა ვზიდოთ ერთმანეთის ტვირთი. და უნდა გავამხნევოთ ერთმანეთი. უნდა გავაძლიეროთ ერთმანეთი. უკეთესად შენ უნდა გააკეთო. თუ სხვისი გაკეთებული არ მოგწონს. ჩამოსული იყო ერთი უცხოელი კაცი და რუსულად უნდა ელაპარაკა. და ჩვენ ეკლესიაში ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის რუსული. რატომღაც თარგმნა ვერ გაბედა ვერავინ და ერთმა გაბედა თარგმნა. და როდესაც თარგმნი და გვერდზე მეჯდა რამოდენიმე ადამიანი, ვისი კრიტიკული შენიშვნებიც მესმოდა. ხო და აღმოვაჩინე, რომ იმათ უფრო კარგად იცოდნენ რუსული, მაგრამ რატომღაც სურვილი არ ქონდათ, რომ მომსახურებოდნენ ეკლესიას და ვინც ნაკლებად იცოდა, იმან გაბედულება შემოირტყა სარტყლად და ემსახურა უფალს იმით, რაც იცოდა. ჩვენ ხანდახან უფრო ჭკვიანები ვართ ხოლმე, უფრო ბძენი ვართ ხოლმე, უფრო კარგად მღერი ვართ, უფრო კარგად ვუკრავთ, უფრო კარგად ვკადაგებთ. სულ ექსპერტების დონეზე ვიცით, როგორ უნდა იყოს მსახურება ეკლესიაში, როგორი უნდა იყოს თვითონ ეკლესია, როგორი უნდა იყოს მეგობარი, როგორი სიყვარული უნდა იყოს, ხელმძღვანელი როგორი უნდა იყოს, დედა როგორი უნდა იყოს, мама როგორი უნდა იყოს, შეყვარებული როგორი უნდა იყოს, პრეზიდენტი როგორი უნდა იყოს, მთავრობა როგორი უნდა იყოს, პოლიციელი. ყველაფერი ვიცით, მაგრამ არაფერს არ ვაკეთებთ. ასეთ ადამიანებს მე ვეძახი თავკომბალებს, ვისაც თავი აქვს ცოდნით გასიებული და ხელფეხი ჯერ არ გაზდია, რომ რამე გააკეთოს. იფიქრეთ ამაზე, მეგობრებო. სხვის გასამართლებას, განკითხვას, განსჯას, მსჯავრის დადებას არაფერი არ უშლის ხელს. ყველაზე ადვილი ეგ არის. უფალი მოვიდა და ხან ესეთი შარი მოუდეს, ხან ესეთი შარი მოუდეს. ხანის დააბრალეს. ზოქსის არ მოწონდა მრუშებთან და ლოთებთან როიჯდა, ზოქსის არ მოწონდა პურით რო გააძღო ხალხი. ზოქსის არ მოწონდა რო იძახოდა რომ მე ვარო ზეციდან მოსული მესიაო. ზოქსის არ მოწონდა რომ მებაჟესთან შევიდა და დაჯდა. როცა რაღაცა არ გინდა რო გააკეთო. მიზეს ყოველთვის მონახავ. როცა რაღაცის გაკეთება არ გინდა, მიზეს აუცილებლად მონახავ. ერთი ქართული გამონათქვამი არის ასეთი. პატარძალმა ძროხა ვერ მოწველაო. ე? ნათიას ძოდნია და მიზეზა ესეთი რაღაც მოიტანა, რომ ეზო არის მრუდეო. და ძროხას ვერ უწველიო. ძალიან ბევრი ჩვენი მიზეზი არის ხოლმე აბსურდული. ჩვენ საქმე უნდა ვაკეთოთ, ნაცვლად იმისა, რომ სხვები გამსაჯოთ, ან მიზეზები ვეძებოთ. იცით, ხანდახან ჩემთან მოდიან ხოლმე შენიშვნები სხვა ადამიანებისადმი, ან რომელიმე კონკრეტული მსახურებისადმი. და წლების განმავლობაში ვისწავლე უკვე, როგორ უნდა გავცე პასუხი ასეთ ადამიანებს. და გაითვალისწინეთ, თუ ვინმეს გენდომებად ჩემთან რაიმე შენიშვნით მოსვლა. ვინმეზე ან რამეზე. ისიც რას პასუხობ ხოლმე? დაიწყე გაკეთება. უფრო სწორად. შენ თუ ხვდები როგორ უნდა გაკეთდეს, დაიწყე გაკეთება. უბრალოდ მოლაპარაკე ადამიანები ჩემში სიმპათიებს ვერ აღძრავენ. ხანდახან იცით როგორ ხდება ხოლმე? სამლოცველო სახლის ეზოში რო გავივლი, დაბლა დაგდებული კანფეტის ქაღალდს ვერ ვამჩნევთ. დახრა გვეზარება და იმის აღება არ გვინდა, რომ ურნაში ჩავაგდოთ. და ამ დროს საქვეყნოდ ვაცხადებთ პრეტენზიას, რომ გვინდა, რომ მთელი ქვეყანა გასუფთავდეს ცოდვებისგან, წყევლისგან. და თან გულის სიღრმეში მიგვაჩნია, რომ ჩვენ ვართ ის, ვისაც გამოიყენებს ღმერთი. რაღაცა განსაკუთრებულის გასაკეთებლად. მაგრამ უფალი ასე არ იქცევა, მეგობრებო. უფალი უყურებს ადამიანებს, რომლებიც
წვრილმანებში არიან ერთგულნი. ასეთი პრინციპი აქვს ღმერთს. ჯერ მცირეც დაგავალებს. როგორ დაგავალებს? გამოგიგზავნის ახლა მთავარანგელოს გაბრიელს და ღამე შუაღამისას გამოგეცხადება და გეტყვის. ხვალ რომ მიხვალ სამლოცველო სახლში და კიბეებზე დაგდებულ ქაღალდს რომ დაინახავ, აიღე და ჩაგეთვლება ერთგულებად. ნუ რას უკაცრავად. იცით რა? უფალი დაძალებით არ მოქმედებს. ანგელოზი თუ გამოგეცხადა, შეიძლება ბოდიში და პამპერსი დაგჭირდეს. ასე არ ხდება. გულის სიღრმეში უფალი დაგელაპარაკება ფიქრების დონეზე, აზრების დონეზე, დაგანახებს რაღაცას. ვიღაცას დახმარება ჭირდება, ვიღაცას შეგონება ჭირდება, ვიღაცას შეიძლება ლუკმაპური უნდა გაუნაწილო. ამას შეამჩნევ შენ. ვიღაცასთან ბოდიში გექნება მოსახდელი. ეს აზრი მოგივა თავში. სადღაც რაღაცა დასათმობი გექნება, უკან დასახევი. ეს გაჩნდება შენს გულში და თუ შენ ამას უგულებელ ყოფ. ნუ მოითხოვ მე რომ უფალი დაგელაპარაკოს და დიდი გამოცხადებები მოქცეს. ერთხელ უფალი იესო ქრისტესთან მივიდნენ მოწაფეები და უთხრეს უფალო მოგვიმატეო რწმენა. რწმენა რა თუნდოდა, იცით? ძალიან მარტივი დასანახი იყო ეს. ხედავდნენ იესო როგორ კურნავდა ბრმეებს, დადიოდა წყალზე. აცოცხლებდა მკვდრეებს. ერთხელ გაუბედეს იესოს და უთხრეს, გინდა უფალო ცეცხლი მოვითხოვო ზეციდან რომ ჩამოვიდეს და სხვა რამეში მაინც მიებაძათ. რაღაცა მოიფიქრეს ისეთი, რომ მთელი სოფელი გადაუბუგოთ უფალო, გინდა შენ გვითხარი მარტო. ეს არ გამოუვიდათ. მერე მივიდნენ და უთხრეს, რწმენა მოგვიმატე, იმიტომ რომ თვითონაც უნდათ ეს დიდი საქმეები რო გააკეთონ. იცით რა უთხრა უფალმა მათ? რომელიმე ბატონს მონა რომ ხავდეს და ყანიდან დაღლილი მოვიდეს ეს მონა. რას ეტყვისო ბატონი? მიდი ეცი ახლა საჭმელს და ჭამეო. არა, ჯერ ეტყვის შემოირტყი სარტყელი. მემსახურე ჯერ მე გააკეთე რაც გასაკეთებელი გაქვს, მერე წახვალ და მიიღებ შენსას. ეს პრინციპი მუშაობს უფალთან. ამიტომ ილუზიები ნუ გვექნება რომ დავიწყებთ რაღაცა დიდიდან. ასე არ არის. წმინდა წერილში წერია რომ იმ დროისთვის ქვრივები ბევრნი იყვნენო ისრაელში, მაგრამ ყველა ქვრივთან არ მისულა ის წინასწარმეტყველი და ყველა ქვრივისთვის არ უთქვამს რომ ზეთი არ დაილევაო შენ შურჯელში. ბევრი ქალწული იყო ისრაელში, მაგრამ თავარანგელოზი გაბრიელი ყოველას არ გამოცხადებია და ყოველასთვის არ უთქვამს და გადმოვა შენზე სული წმინდა. ასე არ ხდება, მეგობრებო. უხეში სიტყვა რომ ვიხმაროთ, შეიძლება ვთქვათ რომ ძალიან დიდი არჩევანი არის ზეცის წინაშე ამ დედამიწაზე. ძალიან ბევრი ადამიანი ბაქიბუქობს და გაიძახის თავის სიკეთეს ამ დედამიწაზე. ამ 8 მილიარდი ადამიანიდან ყველას გონია რომ თვითონ არის განსაკუთრებული. საიდან ვიცი ეს, იცით? იმიტომ რომ იგივენაირად მგონია მეც. ყველა ადამიანი ფიქრობს რომ მას აქვს ორი სტანდარტები, რომ თვითონ განსაკუთრებულია. ამაში ცუდი არაფერი არ არის, უბრალოდ თუ ფიქრების დონეზე მთავრდება შენი ეს ყველაფერი. შენ ერთი იმ 8 მილიარდთაგანი ხარ. მე ეს ისტორია ბევრჯერ მაქვს მონაყოლი თქვენთვის, მაგრამ ერთხელ კიდევ მოგიყვებით, ვისაც არ გახსოვთ ან არ მოგისმენიათ. ახალი მორწმუნე რო ვიყავი, განსაკუთრებულად კარგად გრძნობდი თავს, იმიტომ რომ ვისწავლე რომ მე ახლა უკვე ღმერთი შვილი ვარ. რომ უზენაესის ოჯახის წევრი ვარ, ასე ვთქვათ. რომ მორწმუნისთვის ყველაფერი შესაძლებელია. და განცხადებებს ვაკეთებდი, აი ეს მინდა ღმერთო, ის მინდა, რატო არ უნდა მქონდეს მაგალითად კარგი ეს ან რატო არ უნდა ვიყო წარმატებული იმაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
და იმ დღეს მსახურებაზე მივდიოდი სამარშრუტო მიკროავტობუსით და ერთ-ერთი ძმა დამემგზავრა, რომელსაც ნუ მაშინ ესე ვფიქრობდი, რომ სწავლასიც ვჯობდი მსახურებაშიც, სიტყვა პასუხშიც, სულიერადაც უფრო წინ ვიყავი, ასე ვფიქრობდი მასზე. შეიძლება არც ვცდებოდი, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მე უფრო გაზრდილი ვიყავი სულიერად თუ უფრო პატარა. ორივე ამ მიკროავტობუსში ვზივართ და მსახურებაზე მივდივართ. ზაუცებ გამოიარა კარგმა მანქანამ იქ და შემომხედა ამ ძმამ. წამკრაი დაყვიდა. ახე თვითონ ესეთი არ ვერგებაო, ახლა მე და შენო. და ელდა მეცა. მე მეგონა მარტო მე ვფიქრობდი ესე. რომ მე რადგან ღმერთიშვილი ვიყავი, კარგი მანქანა მერგებოდა. იმიტომ რომ მე კარგი ღმერთის კარგი შვილი ვიყავი. და ჩემი გადმოსახედიდან, ვინც ნაკლებად სულიერი იყო, ან ნაკლებად გამოცდილი, უცებ ის ადამიანიც დავინახე, რომ ისიც ზუსტად ისე ფიქრობდა. და ის რო დავინახე, გამოცხადება მივიღე, რომ ასე ფიქრობს 6 მილიარდი ადამიანი, რომელიც მაშინ იყო დედამიწაზე. ყველა ფიქრობს, რომ თვითონ იმსახურებს რაღაცას კარგს. და ამ ყველას ფიქრები და აზრები ესმის ღმერთს. და მივხვდი, რომ საკმარისი არ იყო უბრალოდ რაღაცის სურვილი. საკმარისი არ არის ადგე და ჭიქა აწიო ხელში ახალ წელს და აბა ამ ახალ წელს ყველაფერი გაგვიმრავლდეს. რაც არ ქონია, რა უნდა გაგიმრავლდეს? ნული გაამრავლე, 100-ზე მაინც ნულია. დაიწყე ქაღალდის აღებიდან. აი აქ 700-800 კაცი შემოვა ხვალკვირა დღეს. შეიძლება მეტიც, 1000-1200. იმ 1200-დან შენ იყავი პირველი, ვინც გაფაციცებული დაიწყებს ძებნას, რისი გაკეთება შეუძლია უფლისთვის, უფლის სამლოცველო სახლისთვის. უკვე იმ 1200 ადამიანში თუ შენ იქნები პირველი, ვინც გამოიჩენს ინიციატივას, უკვე განსხვავებული ადამიანი იქნები შენ. უკვე აი ამ სამლოცველო სახლს რომ გადმოხედავს უფალი, შენ გაქვს შანსი იყო ერთი იმ 1200-თაგანი. ერთი განსხვავებული. თორე ისე აქ ყველა მოვა, ყველა ხელებს აღმართავს და ყველა დაიწყებს თხოვნას უფალო. მომე, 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 გამიკეთე, მჯერა, მწამს, კაი ერთი რა. იცით? მარიამს როდესაც გაბრიელი გამოეცხადა, მან უწინასწარმეტყველა, რომ სული წმინდა გადმოვაო შენზე. და წმინდა წერილში წერია, რომ ეს იყო წინასწარმეტყველების აღსრულება. ნახეთ რა წერია. ამას ფიქრობდა და აჰა ეჩვენა მას სიზმარში უფლის ანგელოზი და უთხრა: იოსებ, ძეო დავითისა, ეს არის მათეს პირველი თავი, გააჩენს ხო? ნუ გაშინებ შენი ცოლის მარიამის მიღება, ვინაიდან ის, ვინც მასშია ჩასახული სულიწმინდისგან არის. გააჩენს ძეს და უწოდებს სახელად იესოს, ვინაიდან ის იხსნის თავის ხალხს მათი ცოდვებისგან. ყოველივე ეს მოხდა, რათა აღსრულებულიყო უფლის ნათქვამი წინასწარმეტყველის მეშვეობით, რომელიც ამბობს 1:23-ში, ნახეთ რა წერია: აჰა, დაორსულდება ქალწული, გაუჩნდება ძე და უწოდებენ მას სახელად იმანუელს, რაც ნიშნავს ჩვენთან არს ღმერთი. იყო ნაწინასწარმეტყველები, რომ ამ დედამიწაზე რაღაც განსაკუთრებული მოხდებოდა. თვითონ წინასწარმეტყველება ალბათ პირველებმა, ვინც გაიგონეს, ტვინში ვერ დაეტია. იმიტომ რომ აჰა, დაორსულდება ქალწული, ამას რო გეუბნებიან, მსმელელი უკვე ფიქრობს, რომ მოლაპარაკე არის გიჟი. მით უმეტეს იმ დროს.
მაგრამ ღმერთმა თქვა, რომ არაფერი, რაც ადამიანური ძალისხმევით ხდება, მისთვის მოსაწონი არ არის. ადამიანებს ბევრი რამ შეუძლიათ. იყო ერთი კაცი ნიმროდი და ბაბილონის გოდლის აშენება ჩაიფიქრა. ხალხი შემოიკრიბა. Da undodat im khela ragats aeshenebinat rom zetsas mitzdomodnen da asets mokhdeboda imetoro upalma tkva tu ar shevushale kheli isini tavis chanapiks dagasruleben magram ghmertma dagvanakha rom adamianuri gonebit adamianuri zalisxmebit gaketebuli ram mistvis miughebelia ara mklavis simagrit ara etelta simravlit ara met chemis sulit ambobs upali ამიტომ კაცისაგან წამოწებული კაცივით მოკვდება ის რაც ღმერთისაგან არის დაწებული ის არის მარადიული ამიტომაც გადაწყვიტა ღმერთმა რომ თავისი სულით ყოფილიყო მოულენილი იესო ქრისტე სხვანაირად შეუძლებელიც იყო მან გადაწყვიტა რომ თვითონ მოსულიყო კაცთა შორის ეს არის დასაწყისი ახალი ეტაპის იმიტომ რომ ის რაც მანამდე იყო ღმერთს არაკმაყოფილებდა ღმერთს არაკმაყოფილებს როდესაც შენ ხელებს აწევ ზემოთ ჰალელუია შეძახებ მაგრამ შენს გულში უწმინდურებაა ღმერთს არაკმაყოფილებს როდესაც სუფრასთან დაჯდება მთელი საქართველო ერთმანეთს ეფერებიან ერთმანეთს სადღეგრძელოებს ეუბნევიან და მათ გულში ისეთი სიყვარული არაა როგორიც ბაგეზე უფალი ხშირად საყვედურობს ხოლმე ადამიანებს ცრუბაგეებით მესიყვარულებით და მელაპარაკებით თქვენი გულები კი შორსაო ჩემგან. იცით რატომ ვლაპარაკობ ამაზე? იმიტომ რომ თქვენი ცხოვრების დასაწყისში არ მინდა ცრუ მოლოდინები გქონდეთ. არ მინდა ელოდებოდეთ კურთხევას და წყევლა მიიღოთ. არ მინდა მომავალს იმედიანად უყურებდეთ და იმედგაცრუება გქონდეთ. მინდა რომ როგორც ღმერთის ბრძენ შვილებს შეეფერება მიზან მიმართულად გეგმა ზომიერად ჭეშმარიტების სოდნით მიიწევდეთ წინ წარმატებისკენ იმიტომ რომ ამ დედამიწაზე შემთხვევით არაფერი არ ხდება შემთხვევით არ იყო შერჩეული აブラჰამი შემთხვევით არ იყო შერჩეული დავითი შემთხვევით არ იყო შერჩეული ქალწული მარიამი შემთხვევით არzi ხარ შენ აქ და არისმენ ამ სიტყვებს. და მინდა გითხრა რომ მტერც არ უნდა რომ შენ ეს სიტყვები მოისმინო. იმიტომ რომ შენ შეიძლება მიხვდე ისეთ რაღაცას, რამაც მთელი შენი ცხოვრება სწორი მიმართულებით წაიყვანოს. შემთხვევით არაფერი ხდება. ამენ. ამიტომ მიყვარს მე ჩემი უფალი რომ მას გაუთვლელი, გაუთვალისწინებელი არაფერი არ ემთხება. მან ყველაფერი წინასწარ იცის. ამენ. ესეთ ასობით, ათასობით წლის წინათ ნათქვამი ყველაზე მცირე წინასწარმეტყველებაც კი ზედმიწევნით, სიზუსტით აღსრულდა. ჩოჩორზე რომ დაჯდებოდა ისიც აღსრულდა. ძმარს რომ მიაწოდებდნენ ისიც აღსრულდა. ნებისმიერი წრილმანი რომელსაც რომ არ ახსრულებულიყო ადამიანები ყურადღებას ვერც კი მიაქცევდნენ და ვერც კი მიხვდებოდნენ ისიც კი რომ 30 ვერცხლად გაიყიდებოდა ესეც ახსრულდა და ისიც კი ახსრულდა რომ იმ 30 ვერცხლით შემდეგ კონკრეტული მინდორი იქნებოდა ناقიდი გوامების დასამარხად ყველაფერი გაითვალისწინა უფალმა და მინდა გითხრა რომ შენ ცხოვრებაშიც ყველაფერი აქვს გათვალისწინებული უფალს და თუ შენ დღეს მოლოდინი გაქვს ეს სუდი არ არის იმიტომ რომ უფალს უხარია როდესაც რაღაც გინდა მისგან მაგრამ უფალს აწუხებს ის როდესაც შენ უბრალოდ გინდა რაღაც და მეოცნების დონეზე რჩები ბოლოს და ბოლოს უნდა მიიღო გადაწყვეტილება როგორც ზრდასრულ ადამიანს შეეფერება და უნდა მიხვდე რომ უმნიშვნელო რაღაცეები არ არსებობს ამ ქვეყნად ერთხელ მეფე დავითმა გადაწყვიტა რომ სხვერპლი აღეულინა ღმერთისთვის
დაუფალმა მიუთითა კონკრეტული ადგილი, სადაც მსხვერპლი უნდა აღეულინა. მივიდა ის ადგილი სხვა ადამიანს ეკუთვნოდა და უთხრა: მომყიდეო ეს მიწა. რადგინდაო ამ კაცმა უთხრა და უთხრა: უნდა მსხვერპლი აღოვლინო. ხარები. კაცმა უთხრა: ჰა, მიწაც და ჰა, ხარებიც. ღმერთისთვის გინდა და ფული როგორ გამოგართვა. რამდენი ჩვენგანი ისარგებლებდა ამით? რამდენი ჩვენგანი აიღებდა და იოლად შესწირავდა ღმერთს? ღმერთის სიტყვაც შევასრულეთ და ხარჯიც არაფერი გამოგვაკლდა. მაგრამ დავითმა თქვა: მუქთი მსხვერპლი როგორ შევწირო უფალს? თუ ამას ჩემს შიგნით ფასი არ აქვს, თუ ეს არ მოვიგლიჯე და მსხვერპლი არ გავიღე, ღმერთისთვის მოსაწონი ვერ იქნებაო. ღმერთსა ხარების ხორცი კი არ შიოდა და იმ მიწაზე აღვლენილი რაღაც მისტიური რამესთან კი არ იყო დაკავშირებული. ღმერთს უნდოდა დავითის გულის წორმდგომარეობაში მოსულიყო იმ მსხვერპლით, რომელიც მას უნდა გაეღო. არის შენი გულის წორმდგომარეობაში? როგორ შეიძლება ადამიანის გულის წორმდგომარეობაში იყოს? ალელუიას ყვიროდეს, მღეროდეს და არადარდებდეს სამლოცველო სახლში, თუ ნაგავიყრია. არადარდებდეს თუ გვერდით მისი ძმა ან და დაკომპლექსებული, ან შეწუხებული, ან მშიერი, ან შიშველია. არადარდებდეს თუ ღმერთის სახელს ვიღაც შეურაცხყოფს და მის გულს არ ეკარება. არადარდებდეს რომ რაღაც ისე ვერ არის ღვთის სახლში, როგორც უნდა იყოს, თუნდაც აი ეს კედელი, რომელიც უკან გასაწმენდია. როგორ შეიძლება მისთვის ეს არაფერს ნიშნავდეს, თუ მართლა მისი გულის წორმდგომარეობაშია? ღმერთი გულს უყურებს. როდესაც უფალი მოვიდა და დამკვიდრდა ადამიანთა შორის, ახალი ეტაპი დაიწყო ჩვენ ცხოვრებაში. მან დაიწყო ადამიანის გულებში შიგნით მუშაობა. იმიტომ რომ მანამდე უფალი ამბობს, დაწერილიაო მათეს მეხუთე თავში: ხსმენიათ, რომ ძველ ხალხს ეთქვა: არა კაცს კლა, ვინც მოკლავს, მჟავრდადებული იქნება, მე კი გეუბნები თქვენ. მეხუთე თავის 21 მუხლიდან: ყოველი, ვინც თავის ძმას უმიზეზოდ განურისხდება, სამსჯავროს თანამდები იქნება. ვინც თავის ძმას ეტყვის რაკა, სინედრიონის თანამდები იქნება. ხოლო ვინც ეტყვის სულელო, ცეცხლის გეენას თანამდები იქნება. იცით, მანამდე დაწერილი იყო, რომ არა კაცს კლა. მაგრამ უფალი იესო ქრისტე მოვიდა რა და დამკვიდრდა ადამიანთა შორის, ახალ სტანდარტზე ლაპარაკობს. ასე კიაო ნათქვამი, მაგრამ მე გეუბნები შენ, რომ გულში შენ ძმას არ უნდა განურისხდე უმიზეზოდ. აქ დაცინვაზე, ქირქილზე ლაპარაკი აღარ არის. იცი, ყველაზე საინტერესო რა არის? აქედან რა კარგად ჩანს ადამიანის გულების მდგომარეობა, იცით? ხშირ შემთხვევაში იცით, ვინ ერთობა ხოლმე ტელეფონით? ვინ ფიქრობს ხოლმე სხვა რაღაცეებზე, როცა აქედან ღმერთის სიტყვა იღვრება? ვისაც ყველაზე მეტი პრობლემები აქვს. აი აქედან ვუყურებ, ძალიან გულით მინდა, რომ ის ადამიანი მიხვდეს ახლა რა ხდება მის ცხოვრებაში. მაგრამ ის ტელეფონში ერთობა არ ძალია. და ზუსტად ვიცი რა არის მისი პრობლემა. გული სხვა რაღაცით არის დაკავებული. არაფერი არ გიშველის. გარეგნულად შეიძლება ჩუმად იჯდე, მაგრამ ფიქრობდე ლობიანებზე, აქედან რომ გახვალ. მნიშვნელობა არ აქვს, თუ შენი გული არ ეკუთვნის ღმერთს. არაფერი გეშველება, ახალი წელი ვერ გიშველის. იესო ქრისტე სწორედ იმიტომ მოვიდა, რომ ეს გარეგნული მოჩვენებითი სამსახურის ეტაპი დაამთავროს. და თქვა: ადრე თუ გეუბნებოდნენ, რომ არა კაცს კლა და ეს საკმარისი იყო, ახლა მე გეუბნებით, რომ უმიზეზოდ შენ ძმას არ უნდა გაუბრაზდე, არ უნდა უთხრა სულელო,
შენს გულში ძმის მოწინააღმდეგე არ უნდა აღმოჩნდე. შემდეგ აგრძელებს უფალი იესო, ადრე თუ ეწერა რომ არ იმრუშო, ახლა გეუბნები მე შენ, თუ გულის თქმის შეხედავ ქალს, უკვე იმრუშე. ეს არ არის ჩვეულებრივი რჯული, მეგობრებო. ეს არ არის არ იმრუშო, არა კაცკლა არ იპარო. ეს არის შიგნით ადამიანის ცვლილება. ამიტომ მოვიდა იესო ქრისტე, რომ ადამიანებმა გარეგნულად მოჩვენებითად კი არიარონ ღვთის მოსაობით. შიგნიდანაც ღმერთს დაემსგავსონ, იმიტომ რომ ჩვეულებრივ კაცსაც კი არ დააკმაყოფილებს ცოლი, რომელიც მის გვერდით დაწვება, მაგრამ სხვა კაცზე იფიქრებს. მით უმეტეს ღმერთს არ აინტერესებს შვილები, რომლებიც ალელუიას ყვირიან, მაგრამ გული მეძაობით, კვლელობით, ღალატით აქვს სავსე. აქ კი მოდიან, მაგრამ შეუძლიათ გულგრილად გადააბიჯონ უფლის სახლში რაღაცა გამრუდებულს, ისე რომ თავის მოვალეობათ არ ჩათვალონ. მე არ ვიცი, რომელიმე თქვენგანი თქვენ სახლში დაყრილ ნაგავს გადააბიჯებთ. დაიტყვით, მე არ მიქნია? აი ჩემი პატარა შვილები ასე აკეთებენ ხოლმე. მე არ მიქნია და რატო უნდა ავიღო? და სულ იმას ვცდილობ დავანახო, რომ მნიშვნელობა არ აქვს, ვინ გააფუჭა. მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ეს ჩვენი სახლია. ეს ჩვენი სახეა. შენ უნდა იზრუნო, თუ გრძნობ ამ სახლის ნაწილად თავს, რომ ეს სახლი ნორმალურ მდგომარეობაში იყოს. რა მნიშვნელობა აქვს, ვინ დასვარა ეს კიბიანის კედელი? შენ მიგაჩნია შენი მამის შვილად თავი. ხვდები კი, რომ ეს სახლი ღმერთის სახლია. ერთადერთი კაცი იყო იერუსალიმში, ვისაც ეს აღელვებდა, და ეს იესო ქრისტე იყო. დაინახეს იესო სასწაულებს ახდენს და ყველას მოუნდა, ოსანა დავითის ზეო, კურთხეულიყოს მომავალი უფლის სახელი, თავის სამოსელს უფენენ. მაგრამ ეს გარეგნულობა საკმარისი არ არის. იესო შედის ტაძარში და აღელვებს, რაც ხდება იქ. მეკერმენი, ფულის გადამცვლელი, ტრედების გამყიდველი. იქ ყველა თავისი აზრები და ფიქრებით მიდის, საზიზღარი შენაძენით. და უფალი იესო ქრისტე ამას ვერ ეგუება, ყველაფერს აყირავებს, იმიტომ რომ ის უბრალოდ სახლი კი არისო, ის მისი მამის სახლი იყო. იესო სხვანაირი იყო. და დაიწყო ყველაფრის გადაყირავება, მხილება და ხმამაღლა ძახილი და ყვირილი. დაწერილია, ჩემი მამის სახლი სამლოცველო სახლად იწოდება, თქვენ კი ავაზაკთა ბუნაგად გიქცევიათ იგი. ნეტავ აქ რომ შემოვიდეს, ნარჩენი ხაჭაპურის ცელოფანს, ხელსაწმედით ჩაკოჭულ სადღაც კუთხეში მიგდებულს, ცარიელი ბორჯომის ბოთლს სადღაც მიგდებულს, ნეტავ რა სიტყვის იესო ქრისტე? არი თქვის ნეტავ, დაწერილია, ჩემი მამის სახლი სამლოცველო სახლად იწოდება, თქვენ კი ნაგვის ბუნკერად აქციეთ იგი. ნეტა ჩვენ როგორ შემოგხვედავს უფალი იესო ქრისტე, როდესაც ამ მდგომარეობაში დაგვინახავს? ანეტა იმ ტაძარს, რომელსაც სულიწმინდის ტაძარი ქვია და ჩვენ ვართ, როგორ უყურებს უფალი იესო ქრისტე და რას ხედავს, როდესაც ჩვენ ნიშნის მოგებით ვამბობთ, რომ დიდია უფალი, ყველაფერი კარგად იქნება? ნეტავ ჩვენს გულებში რას ხედავს უფალი ამ დროს? ნეტავ როგორც მაშინ ისრაელიანები ფუჭად რომ ელოდებოდნენ მესიას და ტაძარი ავაზაკთა ბუნაკად კონდათ ქცეული და მოვიდა მესია და ვერ იცნეს და ჯვარსაცვეს, ჩვენც ისე ხომ არ დაგვემართება? უფალი რომ მოვა ჩვენი ცხოვრების შესამოწმებლად და მოსანახულებლად, იმიტომ რომ წერია წმინდა წერილში, დადგება მონახულების ჟამი შენთვის და ჩემთვის. ნეტავ რა სიტყვის უფალი, როდესაც შენს ტაძარში ჩაიხედავს, შენს გულში ჩაიხედავს?
მარტო ხელამგელივით საკუთარ თავზე ფიქრობ თუ შენად მიგაჩნია ყველაფერი ის რასაც აქ ხედავ. თუ გონია რომ ვინმე გამოჩნდება ვინც მიხედავს შენ უფრო დიდი საქმეებისთვის ხარ დაბადებული ვიდრე ერთი ნაგვის ფურცლის აღება. ნება შენია. ნაძალადევად არაფერი არ ხდება. ჩვენ ამით განსხვავდებით ქვეყნიური სამსახურებისგან. ჩვენთან ყველაფერი არის ნება ყოფლობით. დიდება უფალს. ასეა. შენ თუ გინდა რომ იმ 1200 ადამიანში განსხვავებული იყო და გამორჩეული. შენ თუ მართლა გინდა და გიყვარს ღმერთი, მონახავ გზას როგორ უნდა გახდერ ჩეული. მოწოდებულნი ბევრნი არიან 1200. გადატანით მნიშვნელობით ვიზახი რა თქმა უნდა. მაგრამ რჩეულნი იქიდან ძალიან ცოტანი იქნებიან. შენ ირჩევ იქნები უბრალოდ ამ 1200 კაციან მასაში როგორც ერთი ჩვეულებრივი ადამიანი თუ დღეიდან შეცვლი შენს დამოკიდებულებას და არ დაგჭირდება არავის ძახილი, არავის დავალება იმისთვის რომ კვირას აქ 1200 კაციანი მომსვლელი ჯგუფიდან იყო გამორჩეული ადამიანი რომელსაც გადმოხედავს ზეცა და იტყვის დიდია მისი რწმენა ის მართლაც იმსახურებს ყურადღებას. წმინდა წერილში წერია, ბევრი ქვრივი იყო მაშინ ისრაელში, მაგრამ ღმერთს ყველასთან არ წარუგზავნია წინასწარმეტყველი. ბევრი ძეები ყავდა იესეს, მაგრამ ყველა ისრაელის მეფე არ გამხდარა. ორი ძმანი იყვნენ, მაგრამ იქიდან იაკობი აირჩია ღმერთმა. აქაც ბევრი ვზივართ ხოლმე, მაგრამ შენ წყვეტ. იქნები რჩეული თუ არა. როცა შენთვის მნიშვნელოვანი გახდება ყველა წვრილმანი უფლის სახლში. შენ სახლში ყველა წვრილმანი მნიშვნელოვანი იქნება უფლისთვის. ამენ. ამენ. და იესო ქრისტე აგრძელებს ლაპარაკს. ისიც ხსმენიათ, რომ წინაფართ ეთქვათ, ყალბად არ დაიფიცო. არამედ შეასრულე შენი ფიცი უფლის წინაშე. მე კი გეუბნები თქვენ, საერთოდ არ დაიფიცოთ არც ცა, რადგან ღმერთის ტახტია იგი, არც დედამიწა, რადგან მის ფერხთა სადგამია იგი, არც იერუსალიმი, რადგან დიდი მეფის ქალაქი, არც საკუთარი თავი დაიფიცო, რადგან ერთი ღერით მის გათეთრება ან გაშავებაც კი არ შეგიძლია. ხსმენია რომ თქმულა თვალი თვალის წილ და კბილი კბილის წილ მე კი გეუბნები თქვენ წინ ნუ აღუდგებით ბოროტს არამედ თუ ვინმე მარჯვენა ლოყაში წილა გაგაცნას მეორე ლოყაც მიუშვირე თუ ვინმე სასამართლოში გიჩივლებს შენი სამოსლის წართმევას მოისურვებს მოსასხამისთან გაატანე ვინც ერთმილზე წაყოლას გაიძულებს ორზე გაყევი ვინც ხთხოვოს მიეცი და ზურგს ნუ შეაქცევ მას ვისაც შენგან სესხება სურს ხსმენიათ რომ თქმულა გიყვარდეს მოყვასი შენი და გძულდეს მტერი შენი მე კი გეუბნებით გიყვარდეთ მტრები ილოცეთ თქვენი მაცხევრებისთვის კეთილი უყავით თქვენს მოძულეებს და ილოცეთ მათთვის ვინც გავიწროებ და გდევნით რათა იყოთ თქვენი ზეციერი მამის ძენი რადგან თუ მხოლოდ თქვენი მოყვარულები გეყვარებათ რა იქნება თქვენი საზღაური? განა მებაჟეებიც ასე არ იქცევიან. და თუ მხოლოდ თქვენ ძმებს მოიკითხავთ, განსაკუთრებულს რასაკეთებთ? განა წარმართებიც ასე არ იქცევიან. და ბოლოს საკვანძო მუხლი. 48 მუხლი მეხუთე თავის მათეს სახარების. მაშ იყავით სრულყოფილნი, ისევე როგორც თქვენი ზეციერი мама სრულყოფილი. აი იესოს მოსვლის მიზეზი. მას არაკმაყოფილებს გარეგნული და მოჩვენებით. მას უნდა რომ ჩვენ შიგნიდან ვიყოთ ღმერთის მსგავსები. ამიტომაც ამბობს ის ცათა სამეფო ჯერ შიგნიდან მოვა უხილავად.
შიგნით რომ სიყვარული გექნება, შიგნით რომ თანაგრძნობა გექნება, შენი სუსტი ძმის, შენი სუსტი დის, რაღაცა სისულელეც რომ გააკეთოს, აღარ გაგეცინება. ძალიან რომ აღემატებოდე მას ძალი და გონება გამჭრიახობით, თავს აღარ გადაამეტებ. სასაცილო მდგომარეობებში აღარ ჩააგდებ. გულს არ ატკენ, იმიტომ რომ შიგნით სიყვარული გაქვს. მოვა მტერი, შეიძლება შეგავიწროოს, შეიძლება თავი დაიცვა, მაგრამ გულში არ ეტყვი, რომ ჯოჯოხეთში ნახავ რა მოგივა. გეყვარება და იტყვი უფალო, აპატიე, იმიტომ რომ ვერ ხვდება რას აკეთებს. ასეთია ჩვენი უფალი. ასეთ სამეფოში გვეპატიჟება ის. ასეთი ადამიანებისთვის არის ზეციური სამეფო. გიფიქრიათ ამ სიტყვებზე რას ნიშნავს ზეციური სამეფო? ეს არის სამეფო, სახელმწიფო, ოღონდ აქ კი არა, ზეცაში. არ ვიცი რამდენი ქვეყანა გინახავ აქამ დედამიწაზე, მე მინახავს. გამოდენიმე და ვიცი რომ ძალიან ლამაზი, კარგი ქვეყნები არსებობს. ძალიან გამართული, მოწესრიგებული, მაგრამ წმინდა წერილში განსაკუთრებული სამეფო აღწერილი. ზეციური სამეფო. და ძალიან მომწონს ამ ზეციური სამეფოს ღირებულებები, კანონები. ძალიან მომწონს იქაური მეფე. ძალიან მომწონს იქაური დღის წესრიგი. ძალიან მომწონს ყველაფერი, რაც იქ არის და ერთი სული მაქვს. როდის ვეღირსები იქ შესვლას. მაგრამ წმინდა წერილი გვეუბნება, იმისათვის რომ იქ შეხვიდე, შენ გარეგნულად კი არ უნდა იყო უბრალოდ მორწმუნე. შიგნიდანაც სრულყოფილი უნდა იყო, იმიტომ რომ შიგნიდან გამოსული წამლავს ადამიანს, ამბობს უფალი იესო ქრისტე. ნეტავ შენს გულში რა ხდება. ეს სიტყვა ითქვა ადრე და სიტყვა იქცა ხორცადო და დამკვიდრდა ადამიანთა შორის. დიახ. იმიტომ მოვიდა ეს სიტყვა ადამიანთა შორის, რომ ჩვენ შიგნიდან შეგცვალოს. არ მინდა მე მოჩვენებითი სიყვარული უბრალო ადამიანს, არც შვილისგან, არც ცოლისგან, არც მეგობრისგან, არავისგან. იმიტომ მიყვარს უფალი იესო ქრისტე ყველაზე მეტად, რომ მან ბოლომდე შემიყვარა. და მეც ვცდილობ, რომ ყველაზე მეტად ის მიყვარდეს, საკუთარ თავზე მეტადაც. და ვცდილობ მას მიუბაძო. ნეტავ როგორ მოიქცეოდა იესო ქრისტე, აი აქ რომ შემოვიდეს, როგორც ერთი ჩვეულებრივი ადამიანი, კვირა დღისით, ისე როგორც შენ მოდიხარ. ნეტა რა იქნებოდა მისი გულის განწყობა, ნეტა რისი მოსმენა მოუნდებოდა, ან ნეტა როგორ მოიქცეოდა რაღაც დაბლა დაგდებულს რომ დაინახავდა. ხომ არ ეტყოდა ვინმე თავის მეგობარს, ნახე გიო, ნახე ეს კედელი როგორ არის დასრული, ხო არ შეგვიძლია მე და შენ გავწმინდოთ? ან ნახე ის მოხუცი როგორი გაჭირვებულია, ნეტა სახში საჭმელი აქვს, ხომ არ შეგვიძლია რაღაც გაუკეთოთ? ან ის ბოლოში რომ მოწყენილი კაცია, აუზამდე რომ ვერ აღწევს და ბრმაროა, ყველა რომ ასწრებს აუში ჩახტომას და ყოველთვის რომ ყველა ინკურნება მის გარდა, ნეტა იმისთვის რა მის გაკეთება თუ შეგვიძლია? და მივიდა იესო და უთხრა, შენ რა გინდა ქამაოსთან? ეხ უფალო, პატრონი არ ამყავს, რომ ვიღაცამ ჩამიშვას წყალში, რომ განვიკურნო. ვერავინ ვერ ამჩნევდა იმას, რატომ იცით? ყველა ცდილობდა პირველი მიხოხებულიყო იმაოსთან. არავის არ გვცალია სხვებისთვის. მაგრამ იესო ასეთი არ არის. იესომ დაინახა ის ერთი უპატრონო ადამიანი, რომელსაც ვერავინ ვერ ამჩნევდა გართული თავის საზრუნავში. ნეტავ შენ თუ ამჩნევ ადამიანებს შენს გვერდით, თუ შენც ერთი 1200 თაგანი ხარ, რომელიც უბრალოდ ალელუიას ყვირის. შენ უნდა დაუსვა შენს თავს ეს კითხვები. ე
იესო ქრისტე მოვიდა როგორც ხორცშესმული სიტყვა. იმისათვის რომ ჩვენ გარეგნულად კი არ დავრჩეთ უბრალოდ ლამაზები, შიგნიდან შეიცვალოს ჩვენში ყველაფერი. და როცა შენ შიგნით შეიცვლება ყველაფერი, ეს ცვლილებები აუცილებლად გარეგნულადაც გამოიხატება. დიდი ძალა აქვს ღმერთის სიტყვას. ასე წერია ებრაელთა მიმართ 4:12-ში, უსაყვარლესი ადგილია და დარწმუნებული ვარ ბევრმა თქვენთან განმა ზეპირად იცის. ღვთის სიტყვა არის სოცხალი, მოქმედი და ყოველგვარ ორლესულ მახვილზე უფრო ბასრი და აღწევს სამშვინველისა და სულის, სახსართა და ტვინთა გაყოფამდე და განსჯის გულის ზრახვებსა და აზრებს. ნახეთ რა ყოფილა ღმერთის სიტყვის მიზანი. გარედან ლამაზად კი არ აგაწევინებსო ხელს, მაგას კი არ წერინ. შემოვაო და შენ სულსა და მშვინვას შორის განსხვავებას დაგანახებს. დაგანახებს განსხვავებას ძვალსა და ძვლის ტვინს შორის, სახსრებს შორის, შიგნიდან შექცვლის, იმიტომ რომ შენი გულის ზრახვები აინტერესებს მას და ფიქრები. აი ეს ყოფილა ღმერთის სიტყვა. თუ ღმერთის სიტყვა შემოვა შენში, იცოდე, თუ გახსნი შენი გულის კარს ღმერთის სიტყვისთვის, შენ ისეთივე არ დარჩები, შენ აუცილებლად გაგიჩდება სურვილი, რომ ესწრაფოდე სრულყოფილებას. მოგინდება, რომ გარეგნულად კი არ იყო 1200 თაგანი, იყო განსხვავებული, რომლისთვისაც ყველაფერი ერთი შეხედვით უმნიშვნელოც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. იმიტომ რომ ღმერთს არ აკმაყოფილებს გარეგნული მორწმუნეობა. ამენ. ღმერთს უნდა რომ შიგნიდან მისები იყოთ. იესო ქრისტემ როდესაც იმ ტაძარს შეხედა, თქვა: არადა ხშირად უქებდნენ ხოლმე, ნახე რა ტაძარია უფალო, რა დიდებული შენობაა. და იესომ თქვა: დაანგრიეთ ეს ტაძარი. და მე აღვადგენს ამ დღეში. იესოს არ აკმაყოფილებდა გარეგნული სილამაზე. იესოს უნდოდა ახალი ტაძარი. ტაძარი, სადაც ღმერთი არ ითაკილებდა ცხოვრებას. შინაგანი თავისუფლების ტაძარი. და უფალი შევიდა ამ ტაძარში. დანახეთ როგორ წერია. მინდა ეს ადგილი წაგიკითხოთ. ეს არის მარკოზის მე-11 თავი. ძალიან საინტერესო რამეა. მივიდნენ იერუსალიმში, შევიდა იესო ტაძარში და დაიწყო ტაძრიდან გამყიდველთა და მყიდველთა გამორეკვა. ააყირავა ფულის გადამცველთა მაგიდები და მტრედების გამყიდველთა სკამები. დანახეთ შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი მუხლი. ამის თქმა მინდოდა დღეს და ამდენს იმიტომ ვლაპარაკობდი. ნახეთ რა წერია. არავის ანებებდა რაიმეს გატან გამოტანას ტაძარში. როდესაც იესო ტაძარში შევიდა, მან თავისი კონტროლი დაამყარა იქ. იქ იყვნენ ძალაუფლებიანი ხალხი, ღვთაურები, იმათი ნათესავები, მდიდარი ხალხი, მაგრამ იესოს წინაშე ყველა უძლური იყო. იესო რო შევიდა ტაძარში, ყველაფერი გააწმინდა ვაიქიდან. და არავის არაფრის გატან გამოტანის უფლებას არ აძლევდა. მაგრამ იმ ტაძრის კარი ღია იყო იესოსთვის. თუ ეს იესო დღეს შენს გულში შემოვა, რაც არ უნდა ძლიერი მტერი ყავდეს, რაც არ უნდა დიდი სისუსტეები გახჩობდეს, თუ შემოუშვებ უფალს შენს ტაძარში, პირადად შენს ტაძარში, ის შემოვა შენ შიგნით, დაგანახებს ყველაფერს, მოგაშორებს ყველაფერს, და რაც არ უნდა ძლიერი მცდელობა ქონდეს მტერს, თუ მას შემოუშვებ შენს ტაძარში, არავის არ მისცემს არაფერი უწმინდურის გატან გამოტანის უფლებას შენს მშვინვაში, შენს გულში. იმიტომ რომ შენ შენი ზეციერი მამის
ტაძრად ხარ მოწოდებული. განაარიცით რომ სულიწმინდის ტაძრები ხართო და უფალი ცხოვრობსო თქვენში. ნუ გეშინია. ეს იყო მიზეზი იესოს ამ ქვეყნად მოსვლისა, რომ შენ შიგნით კი არ იტანჯებოდე გარეგნულად ლამაზად შერაცხული შეთეთრებული სამარხივით. ეს იყო მიზეზი, რომ მას ემანუელი ღმერთი არს ჩვენთან ყოფილიყო და რქმეოდა. თუ შემოუშვები ესო შენს გულში აი ამ წლის დასაწყისში, ეს წელი მართლა განსაკუთრებული იქნება შენთვის. შეგიძლია შენი გული მიმართო ღმერთისკენ და უთხრა უფალო იესო, დავეღალე, კეთილი მინდა და ბოროტი მეტმასნება, ვერ ვახერხებ, ვერ ვერევი, ვერ ვუმკლაუდები, მაგრამ წმინდა წერილში წერია, რომ იქ სადაც შენი სულია, იქ თავისუფლება. წმინდა წერილში წერია, რომ მამა წმენს, ლერწებს შენზე დამყნობილს, რათა მეტი ნაყოფები გამოიღონ და შენ ახარ ეს გამწმენდელი. წმინდა წერილში წერია, რომ შენ როდესაც შედიხარ ტაძარში, აღარავის აძლევ იქ გავლა გამოვლის უფლებას, შენ ხარ იქ ბატონ პატრონი. ხო და მინდა რომ ამ ჩემს ტაძარში შენ იყო ბატონ პატრონი. ამენ. ღმერთის სიტყვას ეს ძალაუფლება აქვს. მაგრამ შენ ირჩევო. იქნები ერთი უბრალო მსმენელი, რომელიც ერთი ყურიდან მეორეში გაუშვებს და გაატარებს, თუ იქნები რჩეული, რომელიც მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ უბრალოდ ახალი წლის იმედზე კი არ იყოს, იყოს უფლის იმედზე, რომ აი ამ დღეს ახალი წლის დასაწყისში მე ვხსნი ჩემი ტაძრის კარს ჩემი უფლისთვის. შემოდი უფალო და შენი მეფე, შენი ყავი ჩემი უფალე და სხვა არაფერი გააჭაჭანო. ამენ. და როცა ხელები ჩამოგეშვება, როცა დაუძლურდები, როცა ეჭვები დაგძლევს, იცოდე რომ შენი უფალი შორს არ წასულა. სანამ შეცოდავ, სანამ კომპრომისზე წახვალ, სანამ უკან დაიხე, მოსთხოვე ღმერთს, აბა იესო სადა ხარ? არ გააჭაჭანო ახლა ეს ცოდვა ჩემზე. არ მისცე ადგილი ჩემს ცხოვრებაში და მეხმარე. ვიცი რომ ჩემი ერთგული ხარ, ვიცი რომ აღმითქვი რომ არ დამაგდებ და არ მიმატოვებ არც ერთ დღეს ამ დედამიწაზე ყოფნისა, ვიდრე ქვეყნის სახსასრულამდე. ამენ. როგორ ფიქრობთ, უფალი არ გიერთგულებთ? როგორ ფიქრობთ, უფალი უბრალოდ წაგაქეზებთ და მე მიგატოვებთ ბრძოლაში? როგორ ფიქრობთ, უფალი ახლა თქვენს გულებს არ წონის და არ ხედავს, ვისი გული იხსნება და მზად არის რომ მოიტანოს საკუთარი ცხოვრება იესოს სამსხვერპლოსთან? როგორ ფიქრობთ, ეხლა იესომ დაინახა რომ ის რისთვისაც ის მოკვდა გოლგოთის ჯვარზე, აი ახლა ამ წუთებში იქნება მიღწეული შენ ცხოვრებაში, აი ახლა ამ წუთებში შენ მიხვდები რომ იესოა შენთვის ყველაფერი და გადადგა მისკენ ნაბიჯს და იტყვის უფ დღეს არამცალია? მე რა რომ მოვკვდი მაგისთვის, იქით აკვირას კიდე მოვანანიებინებ? როგორ ფიქრობ, იესოს აწყობს კიდევ ერთი დღით თუნდაც, კიდევ ერთი წამით გადაწევა შენი სიმტკიცისა, შენი მონანიებისა, შენი გადარჩენისა, შენი განთავისუფლებისა, ყველაფერი იმისა, რისი გულისთვისაც მან სიცოცხლე დადო გოლგოთის ჯვარზე? როგორ ფიქრობ, იესო მიდის კომპრომისზე? თუ ეს შენ თვითონ მიდიხარ კომპრომისზე, თუ ეს შენ ბორკავ მას და არაძლევ საშუალებას რომ გაგანთავისუფლოს ბოლოს და ბოლოს? როგორ ფიქრობ, იესოს არ უნდა და არ შეუძლია შენი განთავისუფლება, თუ ეს შენ ახარ რომელსაც ვერ გაგიგია რომ ის ყოვლის შემძლეა და შენთან არის? შენ უნდა მიიღო გადაწყვეტილება. მე არ მინდა რომ ეს წელი ისევ ისე დაიწყოს როგორც წინა წელი.
აქ არ ვიცი რამდენი ადამიანი ზიხართ, მაგრამ მე ახლა ვეძახი წინ აი აქ ამ ადგილზე იმ ადამიანებს, ვისაც არაკმაყოფილებს ჩვეულებრივი ცხოვრება. ვისაც უნდა რომ ზეცამ შეამჩნიოს იგი და მის ცხოვრებაში ღმერთმა რეალური ქმედება დაიწყოს. რომ ის აღარასოდეს, აღარასოდეს აღარ იყოს ერთი ჩვეულებრივი ეგრეთ წოდებული ქრისტიანი, არამედ შიგნიდან და გარედან ბოლომდე ეკუთვნოდეს ღმერთს.